თავისუფლება მიშას, ჩვენ ხმები წაგვართვეს. Ამ სიტყვებით გადმოსცეს თავიანთი პოზიცია თბილისში, ოპოზიციის მიერ დაგეგმილ აქციაზე, წამსვლელმა მოქალაქებმა. Პროტესტი მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებას არ უკავშირდება. Მათი თქმით, დასაცავია ქვეყანა, რომელიც სულ უფრო და უფრო უახლოვდება რუსეთს და თავისუფლებას კარგავს. ჩვენ ზუგდიდი დამოვდივარ ჯერ ერთი და იმიტომ, რომ ზუგდიდელებს მოგვყარეს ხმა. Анзормелия вирчиет, маграм. Мере эс ერთი, მეორე არ მინდა ჩემს ქვეყანაში ყოველთვის იყოს ასეთი არეულობა და არეულობა ერთი მომავალ მთავრობა მერე царსო მთავრობას ამტერებოდეს ჯერ სომხებმაც მოახერხეს ის რომ ყველა წინა პრეზიდენტები ერთმანეთს ულოცავდნენ რომ აერჩიეს მომავალი პრეზიდენტი და ასე გვინდა ჩვენ ერთი მოვკალით დიდი ილიაც მოვკალით ეხლა მესამე ადამიანს აწირავ მიზანი არის საქართველოს განსაცვლება რუსეთისაგან იმპერიას რამდენი წელიწადია 30 წელიწადია ვერ ვძით და არ დასრულდა და დღეს გადაწყდება საქართველოს ბედი დღეს იწერება საქართველოს ისტორია რომელიც ჩაიწერება ოქროს ასოების საქართველოს ისტორიაში და ეს მომენტი არ უნდა გაუშვათ ხელი და თქვენ მე ეროვნული გვარდიის მაიორი კაცი ვარ ზვიად გამსახურდიას მარჯვენა მკლავი ვიყავი ყველგან ავღანეთიდან დავიწყე ბრძოლა და ბოლოს სოხუმში დავამთავრე ბრძოლა და ჩემი ახალგაზრდობა სულ ბრძოლაში დავამთავრე და არ მინდა ამდენი ბრძოლა და ამდენი სიცოცხლე მე მინდა მშვიდობა მე მინდა ბედნიერება მე მინდა თქვენი სიკეთე ახალგაზრდობის სწავლა განათლება და მოდი ჩვენს მომავალს გავუმარჯოს დავიცვა ჩვენი ხმა ესაა ჩვენი მიზანი სიცოცხლის ბოლომდე ასე უნდა გავაკეთოთ ხმის დასაცავად დავანთავისუფლოთ საქართველო არც ნამარტია. ამიტომ მივიდა. ჩვენი მიზანი ის არის, რომ ქვეყნის მესა პრეზიდენტი უნდა გავანთავისუფლოთ. თავისუფლება მიშას. თავისუფლება მიშას. როგორ ფიქრობთ, უსამართლოდ არის ახლა? კი, უსამართლოდ არის. სირცხვილია უბრალოდ. შეგახსენებთ, რომ მიხეილ სააკაშვილი უკვე ერთვეზე მეტია, რაც ციხეში შიმშილობს. რამდენიმე დღის წინ მან სამედიცინო პრეპარატების მიღებაზეც თქვა უარი. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ მდგომარეობა კრიტიკულია და ყოველ საათს აქვს მნიშვნელობა. მათი მოთხოვნა ერთადერთია: ქვეყანაში დასრულდეს უკანონობა და პოლიტიკური ნიშნით დევნა.